მარეგულირებლი სიგნალები საქართველოში მოძრაობის მარეგულირებელს სულ 3 სხვადასხვა სიგნალი აქვს. ანუ ხელების სულ რაღაც 3 სხვადასხვა კომბინაცია. ესენია: პირველი, მარეგულირებლის სიგნალი, რომლის დროსაც მარეგულირებელს ორივე ხელი განზი აქვს გაშვერილი, ან ორივე ჩამოშვებული. ეს ერთი და იგივე სიგნალია. მეორე, მარეგულირებლის სიგნალი, რომლის დროსაც მარეგულირებელს მარჯვენა ხელი წინ აქვს გაშვერილი, ხოლო მარცხენა ხელი ქვემოთ აქვს ჩამოშვებული. და მესამე, მარეგულირებლის სიგნალი, რომლის დროსაც მარეგულირებელს ერთი ხელი მაღლა აქვს აწეული, ხოლო მეორე ხელი ქვემოთ აქვს ჩამოშვებული. მოდით, ჯერ განმარტოთ თითოეული მათგანის მნიშვნელობები. ხოლო ამის შემდეგ ავხსნათ თუ როგორ დავიმახსოვროთ ეს მნიშვნელობები მარტივად. პირველი, მარეგულირების სიგნალზე, რომლის დროსაც მარეგულირების ორივე ხელი განზი აქვს გაშვერილი, ან ორივე ჩამოშვებული, კერდის და ზურგის მხრიდან მომავალი ყველა ავტომობილი და ტრამვაი ჩერდება. ქვეითები გადადიან კერდისა და ზურგის პარალელურად. გვერდებიდან, ანუ ხელების მხრიდან, ყველა ავტომობილი მოძრაობს მხოლოდ პირდაპირ და მარჯვნივ. ტრამვაი კი მხოლოდ პირდაპირ. მეორე, მარეგულირების სიგნალზე, რომლის დროსაც მარეგულირებელს მარჯვენა ხელი წინ აქვს გაშვერილი, ხოლო მარცხენა ხელი ქვემოთ აქვს ჩამოშვებული, მარჯვენა ხელისა და ზურგის მხრიდან მომავალი ყველა ავტომობილი და ტრამვაი ჩერდება. ქვეითები გადადიან ზურგისა და მკერდის პარალელურად. მკერდის მხრიდან ავტომობილიც და ტრამვაიც მოძრაობს მხოლოდ მარჯვნივ. ხოლო მარცხენა ქვემოთ ჩამოშვებული ხელის მხრიდან ტრამვაი მოძრაობს მხოლოდ მარცხნივ, ავტომობილები კი ყველა მიმართულებით. მარეგულირების სიგნალზე, რომლის დროსაც მარეგულირებელს ერთი ხელი მაღლა აქვს აწეული, ხოლო მეორე ხელი ქვემოთ აქვს ჩამოშვებული, ოთხივე მხრიდან მომავალი ყველა ავტომობილი, ტრამვაი და ქვეითი ჩერდება. ასევე ჩერდება პატრულის, სახანძროს და სასწრაფოს მანქანებიც, ანუ მოძრაობა იკრძალება ყველა მხრიდან. ახლა კი ავხსნათ, თუ როგორ დავიმახსოვროთ ეს ყველაფერი მარტივად. პირველ რიგში, მარეგულირების სიგნალში, რომლის დროსაც მარეგულირებელს მარჯვენა ხელი წინ აქვს გაშვერილი, ხოლო მარცხენა ხელი ქვემოთ აქვს ჩამოშვებული, შევიტანოთ მცირედი კორექტირება. ანუ ჩავთვალოთ, რომ მარეგულირებელს მარცხენა ხელი ჩამოშვებული კი არ აქვს, არამედ განზი აქვს გაშვერილი. ამით არაფერი დაშავდება. სამაგიეროდ კი უდიდეს სამსახურს გაგვიწევს. მაშასე, მოძრაობა ნებადართულია მხოლოდ იმ მხრიდან, საიდანაც მარეგულირებლის ხელებია გაშვერილი. ანუ, თუ მარეგულირებელს ხელები განზი აქვს გაშვერილი, მოძრაობაც ნებადართულია მხოლოდ გვერდების მხრიდან. თუ მარჯვენა ხელი წინ აქვს გაშვერილი, ხოლო მარცხენა როგორც ჩავთვალეთ განზი აქვს გაშვერილი, მოძრაობაც შესაბამისად ნებადართულია წინიდან, ანუ მკერდის მხრიდან და მარცხენა გვერდის მხრიდან. ხოლო იმ შემთხვევაში, როცა მარეგულირებელს მარჯვენა ხელი მაღლა აქვს აწეული, ხოლო მარცხენა ძირს ჩამოშვებული, ანუ არც ერთი მიმართულებით არ აქვს გაშვერილი ხელი, შესაბამისად არც ერთი მხრიდან არ არის მოძრაობა ნებადართული. უკვე გავიგეთ, თუ რომელი მხრიდან მომავალი სატრანსპორტო საშუალებებისთვის არის მოძრაობა ნებადართული. ახლა გავიგოთ, თუ რომელი მიმართულებით შეუძლიათ გააგრძელონ მოძრაობა გაშვერილი ხელების მხრიდან მომავალმა სატრანსპორტო საშუალებებმა. ტრამვაის შეუძლია განაგრძოს მოძრაობა მხოლოდ მარეგულირებლის ხელების გასწვრივ, ხოლო ავტომობილს ყველა იმ მიმართულებით, რა მიმართულებითაც ის არ გადაკვეთს მარეგულირებლის გაშვერილ ხელს. ეს ყველაფერი განვიხილოთ კონკრეტულ მაგალითებზე. თუ მარეგულირებელს ხელები განზი აქვს გაშვერილი, შესაბამისად გვერდების მხრიდან მომავალი ტრამვაიც
მოძრაობს მხოლოდ გაშვერილი ხელების გასწვრივ, ანუ მხოლოდ პირდაპირ. ხოლო თუ გვერდების მხრიდან მომავალი ავტომობილი იმოძრავებს პირდაპირ, ის არ გადაკვეთს მარეგულირების ხელს. ასევე არ გადაკვეთს მარეგულირების ხელს მარჯვნივ მოძრაობის შემთხვევაში. ამიტომ გვერდების მხრიდან მომავალ ავტომობილს შეუძლია იმოძრაოს პირდაპირ და მარჯვნივ. ხოლო თუ ის იმოძრავებს მარცხნივ, ამ შემთხვევაში ის გადაკვეთს მარეგულირების ხელს და შესაბამისად მას ეგზალება მარცხნივ მოძრაობა. ასევე გადაკვეთს მარეგულირების ხელს უკუმიმართულებით მოძრაობის შემთხვევაშიც. ამიტომ მას უკუმიმართულებითაც ეგზალება მოძრაობა. თუ მარეგულირებელს მარჯვენა ხელი წინ, ხოლო მარცხენა განძი აქვს გაშვერილი, ტრამვაი აქაც ხელების გასწვრივ მოძრაობს. წინიდან, ანუ მკერდის მხრიდან მომავალი მოძრაობს მხოლოდ მარჯვნივ, ხოლო მარცხენა გვერდის მხრიდან მომავალი მოძრაობს ასევე ხელების გასწვრივ, ანუ მხოლოდ მარცხნივ. მკერდის მხრიდან მომავალი ავტომობილი თუ იმოძრავებს პირდაპირ, ის გადაკვეთს მარეგულირების ხელს. ასევე გადაკვეთს მარეგულირების ხელს მარცხნივ და უკუმიმართულებით მოძრაობის შემთხვევაში. ამიტომ მას ეგზალება პირდაპირ, მარცხნივ და უკუმიმართულებით მოძრაობა. ხოლო მარჯვნივ მოძრაობის შემთხვევაში ის არ გადაკვეთს მარეგულირების ხელს და შესაბამისად კერდის მხრიდან მიმავალ ავტომობილს შეუძლია იმოძრაოს მხოლოდ მარჯვნივ. და ბოლოს, მარცხენა გვერდის მხრიდან მომავალი ავტომობილი თუ იმოძრავებს პირდაპირ მიმართულებით, ის არ გადაკვეთს მარეგულირების ხელს. იგი არ გადაკვეთს მარეგულირების ხელს როგორც მარჯვნივ, ასევე მარცხნივ მოძრაობის შემთხვევაში. უკუმიმართულებით მოძრაობისას ის გადაკვეთს მარეგულირების ხელს, მაგრამ ამ შემთხვევაში მას არ ეგზალება მოძრაობა და უფლება აქვს იმოძრაოს უკუმიმართულებით. ეს მომენტი დავიმახსოვროთ გამონაკლისის სახით. საბოლოოდ მივიღეთ, რომ დასამახსოვრებელია სულ რამდენიმე წესი. პირველი, მოძრაობა ნებადართულია მხოლოდ იმ მხრიდან, საიდანაც მარეგულირების ხელებია გაშვერილი. მეორე, ტრამვაი მოძრაობს მხოლოდ მარეგულირების ხელების გასწვრივ. მესამე, ავტომობილი მოძრაობს ყველა იმ მიმართულებით, რა მიმართულებითაც ის არ გადაკვეთს მარეგულირების გაშვერილ ხელს. და მეოთხე, ქვეითები გადადიან კერდისა და ზურგის პარალელურად, გარდა იმ სიგნალისა, რომელზეც ყველანაირი მოძრაობა იგზალება. საგზაო მოძრაობაში მარეგულირების სიგნალებს აქვს უპირატესი ძალა, როგორც შუქნიშნის მაშუქი სიგნალების, ასევე საგზაო ნიშნებისა და საგზაო მონიშნების მიმართ. ანუ, თუ მარეგულირებელთან ერთად ხვდება შუქნიშანი, საგზაო ნიშნები ან საგზაო მონიშნები და მათი მოთხოვნები ეწინააღმდეგება მარეგულირების მოთხოვნებს, ძღოლი ვალდებულია დაუყოვნებლივ შეასრულოს მხოლოდ მარეგულირების მოთხოვნები. მაგალითად, წითელი ავტომობილის მძღოლი აპირებს იმოძრაოს პირდაპირ მიმართულებით. შუქნიშანში კი ანთებულია ამგზალავი წითელი მაშუკი სიგნალი, რომელიც უგზალავს მძღოლს მოძრაობის გაგრძელებას ნებისმიერი მიმართულებით. საგზაო ნიშნის მიხედვით ძღოლი ვალდებულია გზა დაუთმოს გადამკვეთ გზაზე მოძრავ სატრანსპორტო საშუალებას, ხოლო საგზაო მონიშნის მიხედვით კი მას შეუძლია იმოძრაოს მხოლოდ მარცხნივ. ანუ შუქნიშნის სიგნალიც, საგზაო ნიშანიც და საგზაო მონიშნაც უკრძალავს მძღოლს იმოძრაოს პირდაპირ მიმართულებით. მაგრამ რადგან ამ შემთხვევაში მარეგულირებელი თავს მძღოლს უფლებას იმოძრაოს პირდაპირ მიმართულებით, მას შეუძლია გააგრძელოს მოძრაობა პირდაპირ მიმართულებით. გზაჯვარედინზე მარეგულირების მიერ მოძრაობის რეგულირებისას მოქმედებას აგრძელებს მხოლოდ ამკრძალავი და მიმთითებელი საგზაო ნიშნები, გარდა იმ შემთხვევისა, როდესაც მარეგულირებელი კონკრეტულად მიუთითებს მათი მოთხოვნების უგულებელყოფაზე. ანუ, მარეგულირებლის ამ სიგნალზე ძღოლს უფლება აქვს იმოძრაოს მარჯვნივ, მაგრამ რადგან მოცემული ამგზალავი ნიშანი გზალავს მარჯვნივ მოხვევას, ძღოლს არ აქვს უფლება იმოძრაოს მარჯვნივ. მარეგულირების ამ სიგნალზეც ძღოლს უფლება აქვს იმოძრაოს მარჯვნივ, მაგრამ მიმთითებელი ნიშნის მიხედვით
მას უფლება აქვს იმოძრაოს მხოლოდ პირდაპირ და მარცხნივ. ამიტომ ძღოლს ამ შემთხვევაში ეგრძელება მარჯვნივ მოძრაობა. მარეგულირებელ სიგნალი შეუძლია მისცეს წითელი სინათლის მოძრაობით. შავი და თეთრი ზოლებიანი ხელკედით. შუქამრეკლი წითელი დისკით. დისკით, რომელზედაც გამოსახულია საგზაო ნიშანი მოძრაობა აკრძალულია. წითელი ან ყვითელი ფერის ალმებით. ხმამაღლა მოლაპარაკე მოწყობილობით. შეუძლია მიიქციოს მძღოლების ყურადღებას ასტვენის მეშვეობით, ასევე სატრანსპორტო საშუალებისაკენ მიმართული ჟესტიკულაციით. ამ ყველაფერს არაერთხელ გავიმეორებ ბილეთების განხილვის დროს, რაც კიდევ უფრო გაგვიმყარებს მიღებულ ცოდნას. ახლა კი გადავიდეთ ბილეთების განხილვაზე. რომელი სატრანსპორტო საშუალების მძღოლებს ეგრძალებათ ისრის მიმართულებით მოძრაობა მარეგულირებლის ამ სიგნალზე? მარეგულირებელს მარჯვენა ხელი წინ აქვს გაშვერილი, ხოლო მარცხენა ჩამოშვებული. მაგრამ ჩვენ ჩავთვალოთ, რომ მარცხენა ხელი განზი აქვს გაშვერილი. მსუბუქი ავტომობილი მოძრაობს იმ მხრიდან, საიდანაც მარეგულირებელს მარცხენა ხელი აქვს გაშვერილი. ამიტომ მას უფლება აქვს გააგრძელოს მოძრაობა. მსუბუქი ავტომობილის მძღოლი მოძრაობის გაგრძელებას აპირებს მარცხნივ და ის ამ შემთხვევაში არ გადაკვეთს მარეგულირებლის ხელს. შესაბამისად, მას უფლება აქვს იმოძრაოს ისრის მიმართულებით. ტრამვაი მოძრაობს იმ ხრიდან, საიდანაც მარეგულირებელს მარჯვენა ხელი აქვს გაშვერილი. ამიტომ მასაც აქვს უფლება გააგრძელოს მოძრაობა. ტრამვაის უფლება აქვს იმოძრაოს მარეგულირებლის ხელების გასწვრივ, ანუ ამ შემთხვევაში მარჯვნივ. ხოლო რადგან ის მოძრაობის გაგრძელებას აპირებს მარცხნივ, მას ეგრძალება მოძრაობის გაგრძელება ისრის მიმართულებით. ხოლო ავტობუსის მძღოლი მოძრაობს იმ მხრიდან, საიდანაც მარეგულირებელს ხელი არ აქვს გაშვერილი. ამიტომ მას არ აქვს მოძრაობის გაგრძელების უფლება და შესაბამისად ავტობუსს ეგრძალება გააგრძელოს მოძრაობა ისრის მიმართულებით. საბოლოოდ მივიღეთ, რომ ისრის მიმართულებით მოძრაობა ეგრძალება ტრამვაისა და ავტობუსის მძღოლებს. სწორი პასუხია მესამე: ტრამვაისა და ავტობუსის მძღოლებს. რომელი ავტომობილის მძღოლი დაარღვევს საგზაო მოძრაობის წესებს ისრის მიმართულებით მოძრაობის შემთხვევაში მარეგულირებლის ამ სიგნალზე? მარეგულირებელს მარჯვენა ხელი წინ აქვს გაშვერილი, ხოლო მარცხენა ხელი, როგორც უკვე ვიცით, უნდა წარმოვიდგინოთ, რომ განზი აქვს გაშვერილი. მოძრაობა ნებადართულია მხოლოდ იმ მხრიდან, საიდანაც მარეგულირებლის ხელებია გაშვერილი. შესაბამისად, რადგან წითელი ავტომობილის მძღოლი მოძრაობს იმ მხრიდან, საიდანაც მარეგულირებელს მარჯვენა ხელი აქვს გაშვერილი, მას აქვს მოძრაობის გაგრძელების უფლება. თუ წითელი ავტომობილის მძღოლი იმოძრაებს ისრის მიმართულებით, ის არ გადაკვეთს მარეგულირებლის ხელს და მას უფლება აქვს იმოძრაოს ისრის მიმართულებით. შესაბამისად, ის არ დაარღვევს მოძრაობის წესებს ისრის მიმართულებით მოძრაობის შემთხვევაში. თეთრი მსუბუქი ავტომობილის მძღოლი აპირებს უკუ მიმართულებით მოძრაობას. მართალია, ამ შემთხვევაში იგი გადაკვეთს მარეგულირებლის გაშვერილ ხელს, მაგრამ ეს მომენტი ჩვენ დამახსოვრებული გვაქვს, როგორც გამონაკლისი, და ამ შემთხვევაში მას აქვს უფლება იმოძრაოს უკუ მიმართულებით. შესაბამისად, არც ის დაარღვევს მოძრაობის წესებს ისრის მიმართულებით მოძრაობის შემთხვევაში. ლურჯი მსუბუქი ავტომობილის მძღოლი კი არ მოძრაობს იმ ხრიდან, საიდანაც მარეგულირებლის ხელებია გაშვერილი და მას არ აქვს უფლება გააგრძელოს მოძრაობა. შესაბამისად, იგი დაარღვევს საგზაო მოძრაობის წესებს ისრის მიმართულებით მოძრაობის შემთხვევაში. სწორი პასუხია მეორე: ლურჯი, მსუბუქი ავტომობილის მძღოლი.